ატარების დიდი შოუ სატელევიზიო პროექტი ტელეკომპანია იმედის ეთერში, რომელმაც ყველანაირი რეიტინგი მოხსნა და გასაკვირი ალბათ არც არის, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, სადაც ყველაზე ნიჭიერები მონაწილეობენ და არაერთი ნიჭიერი უკვე გავიცანი და არაერთი ნიჭიერი უკვე გახდა პოპულარული სოციალურ ქსელში. მოკლედ დღეს ერთ-ერთი მონაწილე აი ამ გადაცემის, რომელიც გუშინდელ ეპიზოდის მონაწილე იყო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია დემეტრე ახალაძე. დემეტრე, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ამ პირველ რიგში გილოცავთ შობა ახალ წელიწადს თქვენს ამ სრულიად საქართველოს და ასევე გილოცავთ ამდეგ ძველით ახალ წელს. ძალიან დიდი მადლობა შენს მილოცვას, განსაკუთრებული მადლი აქვს, იმიტომ რომ შენ ძალიან ნიჭიერი ხარ და როცა ნიჭიერი ადამიანი გილოცავს და სურვილებს რაღაც კარგ რაღაცებს გისურვებს, ესე იგი ორჯერ უფრო კარგია. მოდი დავიწყოთ ჯერ წუხანდელი გადაცემით. რა მოგცა წუხანდელმა გადაცემამ, შეხვედრამ იმ ავტორთან, რომლის წიგნი ბოლოს აგიკითხავს, როგორც გადაცემიდან მივხვდი და ზოგადად როგორ ემზადებოდი და როგორ მოხვდი ამ გადაცემაში? მოდი დავიწყოთ. აი ასეთი რაიმე იყო, რომ ვიყავით სოფელში, უბრალოდ ანუ არც ველოდებოდით, რომ ახლა ჩვენთან მოვიდოდნენ და დაგვირეკეს და ახალი პროექტი არისო და უნდოდა ჩვენი მოწვევა. და ჩამოვიდნენ ახლა ლანჩხუთში და ჯერ აი არც ჰქონდა იდეა თუ რა შეიძლება გამეკეთებინა აი თავიდან. მე აი ასეთი არც ცეკვავ, არც მღერი, არც რავი სპორტით. შენ როგორ დაგიკავშირდნენ დემეტრე? რატომ მოგაკითხეს მანდამაინც შენ? ნუ ასე ცოლმადი სახე ვიყავი მანამდეც, ახლა სხვადასხვა ტელევიზიებში გამოდიოდი, ახლა სერიალში ვიყავი ეგეთ გადაღებული და რაღაცა ასე თქვა ცნობადი სახე, ცნობადი სახე ვითვლებოდი. და საბოლოოდ პროდიუსერმა ქალბატონმა ეკამა შემოგთავაზა, რომ ვიცით რომ დემეტრეს აი ისტორია უყვარს, აი რაიმე ამასთან დაკავშირებული, რომ ამაზე დაკავშირებული რომ იყოს და გადაცემაო და საბოლოოდ მივედით იმ დასკვნაზე, რომ ჩემთვის საყვარელ მეფეზე ვიტყვი, დავით აღმაშენებელზე, რომ გვესაუბრა. და თანაც იმ აი რამდენიმე კოვიდის წინ მქონდა და დამთავრებული თან ტყეების მეფე ბატონი დათო ტურაშვილის ნაწარმოები და გადავწყვიტეთ, რომ სწორედ დათო ტურაშვილთან გვესაუბრა და მოკლედ აი ასე კარგად მოხდა და ასე მოხდა გადაცემა. კარგი, ძალიან მოკლედ მითხარი, წუხანდელი გადაცემის მერე არის აი პოპულარობის პიკი, ზენიტი, რო აი ძალიან პოპულარული გახდი? აი გრძნობა, ასე შეიძლება ვთქვა, აი გრძნობი, იმიტომ რომ გადაცემის შემდეგ მესენჯერში იმდენი ადამიანი წერდა, რომ დემეტრე რა მაგარი ხარ რაღაცა, რომ მართლა აი გრძნობდი. კი ბატონო, კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ შენს ბიოგრაფიაზე. ჯერ მითხარი 13 წლის ხარ, ხო, როგორც გადაცემიდან გავიგე. რატომ წაიკითხე 13 წლის ასაკში დათო ტურაშვილის აი ეს ნაწარმოები? სიმართლე გითხრათ, ანუ ზოგადად მე ჩემს ასაკი წიგნებს არ ვარჩევ, ვირჩევ მშობლები და მამაჩემაც შემომთავაზა, რომ აი შენ ვიცი რომ ისტორია გიყვარს რაღაცა და ტყეების მეფე ძალიან მოგეწონებაო, მითხრა და მეც რა თქმა უნდა დავთანხმდი აიმ და ძალიან ვისი ამომნე და ძალიან მომეწონა, თუმცა ეს არ არის აი ასე როგორც კონსტანტინე გამსახურდიას ცენტრალურია ისტორიული ნაწარმოები, ეს უნდა ყოფილიყო ფილმის სცენარი, რომელიც უნდა გადაიღოთ ამ და მეორე გამოიცა წიგნად. და შემდეგ უკვე როცა აი ასე თქვა გადაიდო ეს ფილმის გადაღება, შემდეგ წიგნად გამოიცა. კი ბატონო, მე ვუსმინე თქვენს ახსნას დავით აღმაშენებელთან დაკავშირებით და მოგწონებიათ ის, რომ დავითის ისტორია ამ ნაწარმოებში არის იმ პერიოდის, თქვენს ასაკშია ამ დროს დავითი, როდესაც ქალაქ თბილისში პირველად შეიპარება დავითი და მერე ყვება იქ როგორ და რანაირად. მეც როდესაც წავიკითხე დავით ტურაშვილის ეს ნაწარმოები, ერთი მიზნით წავიკითხე, მაინტერესებდა ვინ იყო დავით აღმაშენებლის პირველი მეუღლე. მაგრამ ამ ნაწარმოებში არაფერი მასზე არ წერია. ამ შემთხვევაში გეგეთანხმებით, პირველ მეუღლეზე ეგ საუბარი არისო და პირველ მეუღლეს ჩვენ ხვდებით კონსტანტინე გამსახურდიას ტეტრალოგიაში, სადაც ნუ არის ახლა აღწერილი თვითონ კარგად, ანუ საიდან იყო, ვინ იყო და რა მიზნით შეუღლდნენ ეს ორი და სწორედ ანუ დიდი ხნის წინ წაკითხული მქონდა ტეტრალოგია, ვიდრე წავიკითხავდი დათო ტურაშვილის ნაწარმოებს და ამიტომ ეს პირადად ვიტყვი, რომ ჩემი მიზანი არისო. აჰა. შენი მიზანი რა იყო ასე დროს, როდესაც თუნდაც აი ამ ნაწარმოებს კითხულობდი, რომ რა გაგეგო?
სიამოვნების მიღება. სიამოვნების მიღება და დღეს რატო გიყვარს გავიგეთ რომ ამ ვიცით რომ უდიდესი მოღვაწეა და საქართველოს აღზევება უკავშირდება, მაგრამ აი შენი აზრი მაინც მაინტერესებს, აი შენთვის რით არის გამორჩეული დავით აღმაშენებელი? იმიტომ რომ არიან კარგი მეფეები, მაგრამ დავითი იყო აი უბრალოდ არ ვიცი როგორ თქვა, ამ ადამიანმა ყველაფერი გააკეთა თავისი სამშობლოდვის, თავისი სახელმწიფოსთვის და არა თავისი თავისათვის. მან აი როგორც თქვენ უკვე ისაუბრეთ, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, აი შეირთო მეუღლე, რომელიც რეალურად არ უყვარდა და რომელიც აი ასე ვთქვა, ნუ ეს მეფეთა ხვედრია, მოდი ვთქვა. სიყვარულით ვინმე იყვანა ცოლი, მეფე არ ახსენდება. იმდენი გააკეთა, იმდენი იშრომა და თავისი სიცოცხლე მიუძღვნა საქართველოს და სწორედ ამიტომ კიდევ ვის გამოარჩევდი საქართველოს ისტორიიდან? მე მეფეებს, აი შენ თქვი რომ ბევრი კარგი მეფე ყავდაო. ბევრი კარგი მეფე ყავდა, მაგალითად თამარ მეფე, გიორგი ბრწყინვალე, ერეკლე მეორე და ასე შემდეგ. დემეტრე, ისტორიისადმი სიყვარული რომელი ასაკიდან მოდის? შენ ახლა დღეს 13 წელს ხარ. ისტორიისადმი სიყვარული იწყება. შობლების როლია ამ შემთხვევაში? მნიშვნელოვანი თუ ისტორიის მასწავლებელი ხავს გასა? ნუ არა, ისტორიის მასწავლებელიც რა თქმა უნდა ძალიან კარგი მყავს, მაგრამ ისტორიის სწავლა დაიწყე მხოლოდ მე-5 კლასიდან და იმას ისტორია არც ერქვა, უბრალოდ საქართველოს კუთხეების რაღაც ადაწესები იყო და რეალური ისტორიას ვიწყებ აქ მე-8 კლასიდან. მე-8 კლასი. სწორედ. და ეს რა თქმა უნდა ჩემი მშობლების დამსახურება რა თქმა უნდა და ასე ვე, როდესაც გამოდიოდი ეკივოქში, სწორედ აი ისტორიული პირების ხშირად, აი სწორედ ისტორიული პირებზე უყვებოდი და ამ ასე აზარჩიც შევედი საბოლოოდ და ძალიან შემიყვარდა ისტორია. აი ისტორია შემიყვარდა იმიტომ, რომ ისტორია რეალურად ქმნის ჩვენ აწმყოს, მაშინ სადაც ამ მომავალსაც და ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდე ჩვენი წარსული, თუ რამ მოგვიყვანა აქამდე. გიჟდები. სოფლიო ისტორია თუ გაინტერესებს, აი ესეც ძალიან საინტერესოა. სოფლიო ისტორიით. აი რა არის შენი საყვარელი თემა სოფლიო ისტორიიდან? ჯერჯერობით ახლა ისტორიაშიც გავდივარ. ყველაფერი წინა აქვს. ხო არა, არა, მაქვს საყვარელი თემებიო და ამიტომ მაინტერესებს და ამიტომ ვკითხე. ახლა ისტორიაშიც სასკოლო საგანშიც გავდივარ ახლა ბიზანტიისა და რომის იმპერიებს და ამიტომ ვარ დაინტერესებული. დემეტრე, მომავალში შენს მომავალ პროფესიას დაუკავშირებ ისტორიას? როგორ ფიქრობ? ფიქრობ არა. არა ხო? მაგრამ აი ჩემს ჰობად ყოველთვის არჩება. კარგი, მოდი მაგრამ ბებიას როლზეც მინდა რომ ისაუბროთ. კი, ყველაფერს ვკითხავ, ჯერ ბევრი დრო გვაქვს. ახლა რა მაინტერესებს? აი მაყურებელი რო გიყურებს და გიყურებდა და მომავალშიც გიყურებ, ამბობს რა განათლებული ბავშვია. ახლა კითხვა, მართლა ასეთი განათლება გაქვს თუ უბრალოდ კარგად მოყოლა იცი და შოუს დგამ? ну, რა თქმა უნდა, ამას ну ძალიან განათლებული ბრძენი არ ვარ, მაგრამ ну ჩემი ასაკის ბავშვებთან შედარებით ფიქრობ უფრო მეტი ვიცი. ახლა ვიდრე სხვა იციან, მაგრამ ამ ცოდნას აი როგორ შეიძლება ვთქვა, თვითონ რომ ვითვისებ მარტივად, მაგრამ თქვენ ალბათ ძალიან გაგიკვირდებათ, მაგრამ სულ აი გაკვეთილების სწავლაზე ჩხუბობენ საღრში რომ ვისწავლო, იმიტომ რომ ანუ ცოტა იძულებაც არის, გაიძულებო და წაიკითხო. ჩემი და ერთ-ერთი ყველაზე ცუდი თვისება არის სწორედ სიზარმაცე, რაც მე თვითონაც ძალიან არ მომწონს, მაგრამ ნიჭიერი ხარ, მაგრამ ზარმაცი. თუმცა ნიჭიერი რომ არიყოს იმ შოუსაც ვერ დადგამდა და განათლება რომ არ ქონდეს შოუსაც ვერ დადგამდა. მაგრამ ყველაზე აქტიური მონაწილე აი ამ თქვენს განათლებაში მაინც არის ბებია? დიახ, ეს არის ჩემი ბებია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მან სწორედ მან შემაყვარა ის ისტორია, რეალურად მან შემაყვარა და რაც ვიცი ახლა დაახლოებით 50% სწორედ მისი ნასწავლი არის, არა მარტო ისტორიული და რაიმე, არამედ ცხოვრებისეული. რა თქმა უნდა, მადლობა დემეტრეს და რა თქმა უნდა მის მშობლებს ასეთი კარგი შვილი რომ გაზარდეს. ძალიან დიდი მადლობა მშობლებს, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ შენ აბსოლუტურად ხარ ქართულ ისტორიაში და მეფეების ისტორია დიდი ისტორია. რა თქმა უნდა, ბებია, ძალიან დიდი მადლობა და ჩემგან რომ გითხრა სიმართლე, ძალიან მინდოდა რომ ჩემი რესპონდენტი ყოფილიყავი ოდესღაც. და მადლობა პატარების დიდ შოუს რომ გაგვაცნო. ასეთი ნიჭიერი ბავშვი რომ გაგვაცნო, მადლობა ამ შოუს. რა თქმა უნდა და არა მარტო დემეტრე ახალაძე წუხანდელი ეპიზოდითაც შოქში ვიყავი. კი, ძალიან მაგარი ეპიზოდი იყო. ხო, გადაცემის დამთავრების მე. ძალიან დიდი მადლობა დემეტრე. დაგემშვიდობებით. კიდევ ბევრ წარმატებას ვნახავთ ჩვენ აუცილებლად, რომელიც იქნება შენთან დაკავშირებული.